საღამო მშვიდობის ხალხო. დავიყვით ხალხო, გავიკვდით. გაღვიჯდება რამე ამ ყველა სიცხეში. აუ. ისა რა ცუდად დავდგი. მოვწიოთ საღამო მშვიდობისა. როგორ ხართ? როგორ ხართ? როგორ ხართ? როგორ ამ სიცხეში ხალხნო? აღარ შემიძლია, უკვე ვეღარ ავსუნთქავთ. როგორ უძლეთ ამ სიცხესო მომწერეთ და თუ გაძლება ქვია რა ვიცი. ვაიმე გაძლება, დედამეცმინდა წყალი რა. აი მე როგორ ცხელა ვერ წარმოიდგენ ხალხო ვიყოვი და არაფრის თავი აღარ მაქვს. მაღაზიაში ვიყავით. ნაყინები ვიყიდეთ. თუ არა მოალა. ესეთი. ესეთი. და შოკოლადი. მეტა შევდოთ ორი გარღვა. შედე. არ არის გამყდარი ეს ჯერ. არა. არა. მაგრამ კაცს აკლებს. ერთი ჩიფსი. მაინც გასკვერი, ხო, ბებო, მოდი მე გავსკვერი, მოდი. მოიცა, არ, არ, მოიცა, დამაცა ბებო. დამაცა. აი, აჰა. ხალხო შოკი მაქვს უკვე სიცხისგან. ჩიფსი ორი. დაჭმილი პური. ჩადე მოდემა. კაპი. მისი უდიდებულესობა კაპი. ხრუსტიმი. ოღონდ ხრუსტიმი არ არის, იაუო თუ რაღაცა წერია. ხელს არ ვიცი. ხალხო რა მაგრა ცხელა უკვე აღარ. ესეთი წვენი. ოღონდ ეს რა არის არ ვიცი. აკინაკი. საპიტბარეშოს ქაღალდი. ტუკი. ესეთი წვენიც. ძეხვი. უფრო მაღლა ავიტანო. ამას რა ქვია? მალაკო. არა. და ისინი აქ. ტოფიტა. ჩემი საყვარელი ტოფიტები. აქ ჩადე. ბავშვობის გემო. თავისი იმებით, რა ქვია. გარეთ ვერ დავჯრავთ, რომ კოღო ჭამს. გარეთ ვიდებით ჩვენ, გარეთ ვიქნებით. ღვართქაფია ესე იგი რა. კი. ეხლა ფასები გითხრათ. შესქელებული რძენი 3.59. უი. 6.97. მოხაშული შებოლილი ძეხვი. ოი, კაი, უნდა გამოვიდი. გადაიღე ესე იმდენი. 6.99. მოვიქაქანე. სალამი 4.20. წვენი ტყის კენკრა. წვენი ფორთოხალი ნახევარი ლიტრიანი ლარი და 95, 2.95. გაზიანი სასმელი პეტი, ეგ რომელია? ნახე გასიჯე მაგის გემო. თუ არ გაგააგე. ეს კი ხო, მაგ არა, ეს მჟავე არ მჟავე ახლა უნდა გასინჯო. ეგ ახლა უნდა გავსინჯო, იმიტომ წამოვიდი. ესა? ხო. მართლა. სად ვიყავი ამერია? 60 თეთრი ტუალეტის ქაღალდი. ლარი და 99 ხელსახოცი. სუფრის კრიალა. კრიალა. 2.25 კრიალა კი არა, კრეკერი წიწაკით. ტუკი. არა, ესეთი არა. ლარი და 59. ის სხვანაირი ყოფილა. სუხარი ბაგეტის. ბიუ. ბიუ ბიუ. 3.99 ვაფლის. ჩხირები, ლარი და 40 ყური, 2.59 ჩიფსი, კარტოფილი, მომეცი ეგენი. ლარი და 60 კანფეტი. კონფეტიო. ხო. კანფეტი. დაფ ზაღეჭი. აი ესე. 4.29, 4.30 ჩიფსი, ყველის გემოთი. 20 პარკი. ახლა ეს. ლარი და 15 ნაყინი ჭიქის. ნაყინი კარამელით 2.60, 6 ლარი შოკოლადის ფილაო კაპუჩ. ოიმე. 6 ლარიო შოკოლადის ფილა ერთი ბეწვა. რომელია? არა გიორგი ის არის და ფასდაკლებაში. ფასდაკლება იყო ეგ. 6 ლარი იყო მერე ფასდაკლებამ დედა. რანაირად რა საბოლოო? აჰა, 6 ლარი აწერია. ხო, ნუ ყვირ. შეცდომით აქვს. არ არის შეცდომა. ფასდაკლება. ო იქ ფასდაკლება აწერია და მე მგონი ეს კომპიუტერი იმას აშვება რა ქვია, ამატებს. ეგრე რომ ეგრე არის, ხო, ეგ არის. ფასდაკლებია მიხვალ იცი. 5.99 იყო ფასდაკლებით, 6 ლარი რაღა. რა. აი ისე რა ღაღის? ესე ჩემდო? მალაკო. რა კაი სუნი აქვს. აბა დალიე და პატაწონა გემო გასინჯი. მჟავია? კაია? გიორგი, ეს გადაუგდე დედასთან. რა კარგია. აჰა, ესეც, ესეც. არა. კაია. საჩემო არ არის ესო, ვაიმე. ლაიმის გემო, იმისი რა ქვია, ესე არ არის, მთლად ცუდი არ არის, მაგრამ პიტნის გემო და ლიმონის გემო ესენი ერთმანეთში წავიღოთ მიდის. იქა, იქა. მიყვირე ხო რა. ხვალ. ეს გავხსნა მართლა არ იქ, იქ, იქ. მერე ტელევიზიორი შეგრძნება დამიმართა წყალი და საჭმელი კურნამეტანი ხომ არ შეგეშინდა ძაღლის? ძაღლი კი არ იყო, იყო ლომი. დათვი მეგო, დათვი. დათვი კი არა, ლომი, თითია. ლომი. რა იყო რა? რა ხარ თავი ყოდა ბოროტი. რა ვიცი მაგას რამდენად უნდა დავარქვათ ძაღლი. მე რა ვიცი. ისე ორ ფეხზე რო დადგეს, ჩემზე მაღალი კი არა. ვერ გავხსნი მე პური რა. მე ვერ ვიცი, ცოტა მაგარი ცივი წყალია რა. მაგარი ცივი წყალი? უფრო ცივი წყალია, აი პატარა. რამხელა ის აქვს პარკი და ერთი ბეწვა პური დევს. ახლა არ დავლიე ესა. არა, ეს სხვა დალიე, შენ მის გაიტანე. ეგ იყო. მე რა ვიცი შეგ. აი ისე აიღე ალუბლის გიო, ეს როგორ არ გიყოს შენ ალუბალი. ჩერი და ის არის რა ქვია მარწვი. ჩერი ალუბალია? როგორ გიყვარდა? მოგეძლო ნადიმი და? კი. არ გაგისინჯი არასოდეს? არა. რამდენს მიცემ? 10-ს. 10-დან 10? კი. ეს კაი ბოთლია. გაიმსება ეს ბოთლიც. ამ გამარჯვებაში უწყლობა არის და გავამსოთ. მეტი გზა არა გვაქვს. მოდის ერთი ბეწვა ხალხო და ძლივს ვასწრებთ გაგზავ. მოიტა რა, რაღაც თავი მტკივა მაგრა. რაც ხაზე. მოკლედ, აი ძაღლმა თავში ამწია და თავი ამწია. რა გეცინება ამწია თავში მოვიდა ახლოს მე მეგონა დამახტა და ახლოს ეგრე ახლოს ჩემთანაც მოვიდა, მაგრამ კი არ დამახტა. არ დამახტა, მაგრამ ესე კი დამემართა და ძველ გამომწერებს გეცოდინებათ ხალხო, ვინც ადრე მომყვევით და გითხარით უკვე. ძაღლი რო ჩემთან მოდის, ნაბიჯს ვერ გადავადგა. ეგრევე შეჯდები და ვიყურები. ვერც ყვირი. რა ყვირილი, ყვირილის დრო ვერ ყვირი, იმიტომ რომ ე ჩემი წმე. ჩემი გაჩუნდი, გაჩუნდი, მე მაჩუნებ და თვითონ ყიღამე რაღაცა. ოღონდ გაჩუნდი თქო, გეუბნები რომ არ მოვიდეს ახლოს თქო, არ გააღიზიანო, არ გაიქცე თქო და რა არ გაიქცე ახლოს მოვიდა. არ გაიქცე იძახე. დარტყმებით უკან წამოგვეწია, რა. რა იყო? თქვენ გაიქეცით ხო რა საქციელი იყო ახლა ეგ? იქნება მჭამდა იძაღლი ხო? არ ვირბოდით გიორგი. რა ვირბოდით? გავშეშდი, რა ვირბოდი? ვირბოდი, სად მირბოდით, კაი გავთანხმდით კაცი ისე. აუ. სამი ფადი. კი რაღა ქვეშ რა გამივიდა შიში. სად მირბოდი, ასა ვირბოდი. ვაიმე გიორგის გავყვიროდი მეთქი. თან მე რო ძაღლს ველაპარაკებოდი. ნეტა რა გაიგო? დეჩემ ისე მიჭერდა ხელს. რა იყო მე იყო. ისე მიჭერდა ხელს რო რა ვიცი. გოგონება. მე ხან გიორგისთან მივიდა და მერე ჩემთან. ჩემთან მოვიდა, დამსუნა და უკვე იქ ყველაფერი წარმოვიდგენე აბსოლუტურად, როგორ ის არის რა ქვია, მოდის სასწრაფო, როგორ მიმაქანებენ იმაში, რა ქვია, დაგლენჯის. წარმოვიდგინე აბსოლუტურად ყველაფერი. ვიცი, ნახე რა ძაღლი. ვაიმე. ჩვენ გვეხუმრობ და ვიცინით. არა მართლა ოღონდ ის არის რა ქვია. მიდის ახლა ბავშვი, ხო? ზოგი ისეთი ჩემზე უარესი ესე ან მარტო ბავშვი არა. მიდის დედა პატარა ბავშვით, ერთი პატარა ბავშვით ფეხზე დადის პატარა, მეორე კიდე კალიასკით მიყავს, ხო? რა უნდა უქნას? ვაიმე, აქ ხელა რამე იყო რო რამე. ვაიმე, ოღონდაც. ხალხო, ლომი ხო გინახავთ, ლომზე დიდი იყო მგონი. ფაფარი ქონდა უშველებელი და. რა ვიცი, ფაფარი ქონდა თუ რა ქონდა ეგ არის, იცი რა არის გამოშვებული და და არ არის გამოშვებული, არა. ეგ სპეციალურად აშვებულია, ვერ აბავენ და დაუდით წინ და მე უკან. როგორ შეიძლება? არ შეიძლება, მეც მაგას ვიძახი. რა ფენი ვერ იყო ხელში? მე შევჭამი, ეგ კი არ ვჭამა. ჭამე ეს არის, ხო? მიდი. ეს რაღაცა ვერა ვარ კარგად რაღაცნაირად. ჭამე, ჭამე და იმიტომ. გამწღნა არა ვჭამე საჭმელი შეხები ყია. მან ვერ ჭამე ეტყობა. ჰა. ვერ ჭამე ეტყობა. როგორ არა ვჭამე? შიშისგან ფეთება მაგ დამართებული. დამართებული. ეგ ძაღლი იყო მაშინ რომ იმას ეცა. ვისა? ძაღლს. ვერ კუთებში კი არ გინდა შენ. მე რა ენა ამოკლა ის უბედური. რა ჭამე გულო. მეც მარცხენა ხელის გულმიმუხანობა ერთ კვირაზე მეტია. მარჯვენა მუხანი მიხანება გაჩერდი. იმაში ვაფშე. არ მოიფხარე. კუთხი მოიწმინდა. რატო? მოიწმინე პირი რატომ არის გამოიყო, მაგრამ მჟავე რა. არ არის მჟავე, კაი იქნება და მესადე მე მიყვარს წყვილმალი. ახლა გამახსენე კიდე. ჰა. კიდე გამახსენე. აი ახლა ვიცი რა გადავიარეთ არ ვიცი დღე მე იქ ვერ ვლაპარაკობ. დედა დე ჩემი უარესი შიშა რა არის და დე ჩემი ისე მირბოდა რომ რა ვიცი. მე ვტოვებდი ჩემ შვილებს და მე გარბოდი. გარბოდა ხო? ხო. მე კიდე საერთოდ ვერ გავინძერი ძაღლი რომ მოვიდა ჩემთან, ვერ გადავადგი ფეხი. ხო, გაჩერდი, გაჩერდი. ძაღლს ველაპარაკები, ხალხო. მოხსენი რა. გვეყოფა ახლა რამდენი ძაღლის ლაპარაკი მოხსენი რა. მოკლედ არ ვიცი რა უხრობა. ბებოს მიეცი ტყემალი, მიდი. გადაუდგი აგერ კოვზი და მერე მე მომად. მე ვარ მელიბრეში წამსვლელი. მე მოიტანე, მე სულ აღარა, ფეხს აღარ გავადგამ. ან დღისი წავალ. დღისი არ არიან ბებო. არიან, მაგრამ დღისი რატო რა დღისი ვერ გიკმენს? დღისი ჯობია, იმიტომ რომ დღისი უფრო ძაღლები თან არის ხოლმე. და სხვა რაღაცაზე გადაიტანს ყურადღებას. და დღისი უფრო ხალხმრავლობაა, ვიღაცა მაინც გიშველის. იქაც კაციც რო აგვემგზავრა, ზოგი რა გამოშტერებული. რა გამოშტერებული არის ზოგი, მაგრამ. იცი ეგ იმ არის ვერიკო, წინო ბიჭი არის კარგად გაკეთებული საფლავი, გიმზნამა არის ეგ. აი ზევით რო სახლი არის ახალი რო გააშენეს, რო მიდიხარ ზევით ეგ მეგრეთში. ესა იმადას სკოლის ქუჩაზე. აი გამოშტერებული. რა თქვა ვერ ძაღლის შიშით ვერც გავიგონე. არც ისე არ გიკმენსო. არ გიკმენსო. ნუ გაცემთ ხმასო. ნუ გაცემ ხმასო, ხო წამოდითო. მაგას არ ეედევნა. ხო, ჩემო. მაგას რა ედევნა, გაფშიკინებული იყო კაცო, კმელი დამრჩება ზედო, იმარა იფიქრა ძაღლმა. გაფშიკინება რა შუაშია კაცო. ჩემთან მოვიდა ხო ხედავ? <laughs> მოვიდა ამემგზავრა თან. სუქანიაო, კარგიაო, ხო? ხო. კაი გვერდები აქვო და. არ მოვეზო. ისე არაფერს არ გვიქნა, რა მოვიდა ახლოს და გაიარა, გამოიარა, მაგრამ. გაიარა, გამოიარა? ძაღლების ეშინოდა და იმ ჩვენზე იმართვებოდა. ვისა? მაგ ძაღლს. ხო. აი მხელა ჩემ ხელა იმას რა ქვია, ფილარმონია ძაღლს. პატარა ძაღლების ეშინია. არც ის არ იყო ნაკლები მეორე. იყო. აბა ეგ ჩვენ ქუჩაზე უნდა მოვიდეს თუ იმას იზამს რა ქვია, გაჭაჭანდება აქ. ეს. ჩვენ მაგარი დამცველი გვყავს უბანში. ძაღლი. ნაპერწკალა. რაღა აქ ყოყა იყეთება, ხმა კი არა აქვს. აი იცი ავი ძაღლი ეგა. ხო დაგლიჯეს ძაღლებმა. მალე დაგლიჯეს ხო? ეწყა. ქეთი მემსები გაუკეთა. ცოცხალი. იცი რა ცუდად იყო. არა, იმიტომ აღარ არც. იმიტომ აღარ აჩანდა. ხო. ისა ბუთქი სადღა არის. მანდ არის ბუთქი ძაღლი. სამაგეროდ ის არის ავი. რა ქვია? ვაიმე პატარა რა პატარა. გაჩუნდი თქვენ რომ ვიყიდა. პატარა საყვარელია. ეს ძაღლი ჩუსტიო. ა მე პროსტი ავი. პროსტი ვითარია. ფუმფულა ფროსტები რო ფუმფულა ჩუსტები რო არის ხოლმე ოთახის. ფლოსტი, ფლოსტი. ბავშვობიდან მოусვენარი იყო. ვაიმე სულ პატარა რა საყვარელი იყო. რამხელა ერთი ბეწვი არ იყო. რა ის ქონდა ბეწვი გიორგი. ბუმბულს იმას აგავდა. ცხვარს. მატყს. მატყს ხო? მაგას ბეწვი არ ცვივა. ხო არა. არა ცვივა ხო. ანტიალერგიული ის არის ბეწვი იგი. სასარგებლო ის არის, არ არის საშიში ძაღლი ეგა ბავშვი. ბავშვებს რო იმას ქნას რა ქვია. ეგ სპეციალური სახლის ძაღლია და მაგიტო. ამა ემხელა ძაღლები რო ყავთ ხოლმე იმაზე რა სახლში. სხვათა შორის კოკერ სპანიელიც შეიძლება სახლში ყავდეს. კოკერი კი? კი. ძაღლს როგორღაც მოვიგერიებთ, მაგრამ ამ სიცხეს როგორ მოვიგერიებთ არ ვიცი. კარგად მოიგერიებ, ეს კი არა კბეც და ძაღლი უნდა გახდება დაინახავ მე თუ მოიგერიებ კარგად. იცი რა მოვიგერიებთ გამოგაჭამ ყველაფერი. იცი რატომ მეშინია? დამგლიჯა ერთხელ ძაღლმა და იმის მერე მეშინია. ხო. ემახელა? კი. ზუსტად მაგ ხელა იყო გიორგი, აი ეს ბარკალი ვარსუს გამოგლეჯილი მქონდა. თან ერთო მქონდა ქალოა. აი მე. ძაღლმა მიკმინა, მაგრამ აგერა ვარ. შენ ოდნავ გიკმინა გიორგი, მაგრამ მე სულ გამოგლეჯილი მქონდა ბარკალი. ე, მეორე დღეს მოკვდა ის საწყარი. მანქანამ გაიტანა, ხო? ნუ ვიცი. ის არ იცი შენა ღორი რო ძაღლზე უმნება, შენ რო მოკვდებიო, მოკლავენო, ხალხი ტირისო და მე ვთქვი რაც მეთქი რა არის? ხალხი ტირისო და ერთი ამბავი გაუდისო და მე რომ მომკლავენ ზეიმობა ზეიმობენო. ღორმა? ღორი ეუბნება ძაღლს. შენ რომ მოკლავენო, ხალხი ტირისო და ერთი ამბავი გაუდითო და მე რომ მომკლავენო ზეიმობენო. ხო. ჩაგიფრა ბატარეა. მე ვთქვი ბატარეა დატენე, ამას დარჩენია წუხელის. მე არ ყოფილვარ წუხელი, შენ დაგრჩა ეტყობა. რატო აღარ ენთებენ? მაგას შეიფერა. ჯერ. არ იყო ის არ ქონდა წვდომა. დაჭერილი და ცხა. რა ვიცი. რატო ღორი რას ვერ გავიგე რა თქვი გიო? აი იმას მივაქციე. ვაიმე ძაღლს ეუბნება ღორი. რომ შენ რო კლავენო ხალხი ტირის და ერთი ამბავი გაუდისო და მე კიდეო რომ კლავენო ზეიმობენო. ესე იგი ღორის ხორცს ხო ჭამთ? მართალი ხო მე. აი მე. მე რა ვიცი. ყველაფერი ის არის, რა ქვია. ყველაფერი კოსტა გამომიცი მეტი მან რა ქენი? წყვილში გამჭედა. მე რა ვიცი. ესე მიშვება ხოლმე შიგადაშიგ. შიგადაშიგ ჩემი ცხვირი ვერ არ თავის მატროშზე. იცი? ჰა? რაღაცა სიტუაცია. რაზე? სიცხე ლამზა. სიცხეს იწენება იტყვი. რა ვიცი თუ მაგას გაძლება ქვია. აბა, ჩვენ რო უძლებთ ამ სიცხეს. გარეთ ეზოში გვაქვს საქმე და ვერაფერს ვერ ვაკეთებ ისე მცხენა. გასართიბი მაქვს. ექიმები იძახიან. არაფერთა შენ მამზეზე გარდგომა. უაი მე რაღა მოგივიდა რა. ეგ ჩაქრება აღარ ინთება ეხლა. მერე ერთი აღარ უჩვენებს კარგად დედა. მოდი დავემშვიდობოთ ახლა ცოტა იყოს რა უშავს. რა უშავს ზოგი ერთ მეტრავი ვიდეოს ადევნს რა მოხდა მე? კი არაფერი მოუვა. დაგემშვიდობებით ხალხო, ეხლა მომავალ ვიდეომდე ეს პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ არა უშავს. ის აღარ ანთია და ბნელი გამოდის მერე. აბა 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 ხორცკებია კაცო ესა შემოიღე.